შემოვიხედა და უკვე დაბლაიწვა ეს ადამიანი რა ამ მდგომარეობაში შემოვედით უცებ ესე იგი ინსტინქტურად გამოვიქეცი და რომ დავიხარე არა ეს შარფი და ეს შარფი იყო რა შარფი ქონდა ყელზე შემოხეული და ჯიმშერთაურმა 55 წლის თინათინ ჭკადუა გარდაცვლილი პირველმა ნახა თვითმხილველი ყვება რომ ორი დღის განმავლობაში ჭკადუა სატელეფონო ზარებს არ პასუხობდა რის შემდეგაც სახლში მისვლა გადაწყვიტა ჭაღი ხო და მომბული იყო და და ესე იყო და ეს ის ჩამოვარდნილი იყო და აქვე ეგდო აი ესეთი ისა რა შუშა გვერდზე ხო და მიცვალებული წვა ესეთ მდგომარეობაში რა აი ესეთი აი პირდაპირ გაჭიმულ მდგომარეობაში ეს კამი ესევე იდგა რა და ეს კამი და ეს უბრალოდ ეს კამი აქ იყო როგორ ჩამოეკიდება არ ვიცი აი ძალიან ბევრი კითხვის ნიშნებია რა ძალიან ბევრი კითხვის ნიშნებია კითხები 55 წლის ქალის სიკვდილთან დაკავშირებით რამდენიმე ფაქტის გამოკაჩნდა. ჯიმშერთაური ამტკიცებს, რომ ოთახში თვითმკვლელობის სცენა იყო დადგმული. სოფელ ზეღდულეთში ყველა დარწმუნებულია, რომ მათი თანასოფლელი წამებით მოკლეს. ხრებზე ნაცემი, სახეზე ნაცემი, სისხლი, აი საუსი იყო სისხლით, თავში აქვს რაღაცა ზიანი მიყენებული და იყო მაგდგომარეობაში დატოვებული. ოთახ სადაც ინციდენტი მოხდა სისხლის კვალი ამ დრომდე ამჩნევია. გამოძიების მოთხოვნით ყველა ნივთი აქ ისევედევს როგორც ტრაგედიის ღამეს. ყველაზე საეჭვო აქ ჭაღია სადაც ზეწარი ეკიდა. კადჩიც კარგად ჩანს რომ ჭაღი მხოლოდ ელექტროსადენით არის დამაგრებული. ამ პატარა შნურმა 100 კილოვანი ქალი დაიკავოს. ან როგორ ჩამოეკიდა სკამი ხომ მაინც უნდა ყოფილიყო გადავარდნილი. სკამის უცალკე დგას საკეთ გვერდზე. ეს სისხლის კვალი ეს გახტილი ქალი კიდე თავს არ იხჩოს. კიდევ ერთი დეტალი ფრჩხილის ნაკვალევია, რომელიც სავარაუდოდ წინააღმდეგობის გაწევის დროს იატაკზე დარჩა. 55 წლის გარდაცვლილი ქალის ოჯახის წევრები ფიქრობენ, რომ თინათინ ჭკადუას მკვლელობაში რამდენიმე ადამიანი მონაწილეობდა, რადგან ერთი ადამიანი ამდენს ვერ მოახერხებდა. მკვლელობის მოტივად კი ისინი ძარცვას ასახელებენ. სოფელში ყველა მიცოდა, რომ თინათინ ჭკადუას ფული მუდმივად ჰქონდა, რადგან მეუღლე თანხას უცხოეთიდან ყოველთვიურად უგზავნიდა. საფული არ აჩენს, არ არის, არც ფულია და არც საფული. ერთი ადამიანი ვერ მოერეოდა. სავარაუდოდ დამხმარე ყავდა ვიღაც. თორე აგერ ვისაც გინდა კითხეთ მეზობლობას, სოფელს როგორი ქალი იყო, რანაირი ძლიერი და ყველანაირად შეესდებოდა, რომ ერთ კაც გამოემორჩილა. ყველა მტკიცებულების მიუხედავად, სისხლის სამართლის საქმე თვითმკვლელობამდე მიყვანის მუხლით არის აღძრული. ზეღდულეთში გამოძიების ობიექტურობის არ შეერათ. ამბობენ, რომ სოფელში ოჯახის წევრების გარდა სამართალდამცველებს არავინ დაუკითხავთ. სოფელში მამაკაცი ვისაც ქვია, ბიჭი ვისაც ქვია, სულ ყველას ან ის უკვე ანაბეჭდები და რამე ყველაფერი უნდა იყოს პოლიციაში უკვე. რატო არ მოწმდება სოფელი? პატრონმა მეუღლემ აიღო ფული ალბათ და იმიტომ არის ჩუმად. და სოფელს აქეთ ესენი გვაჩერებდნენ რომ დაველოდოთ დაველოდოთ და რამდენი ხანი უნდა დაველოდოთ ჩვენც გვეშინიან ქალებსაც გვეშინიან გარეთ გამოსულა დაღამდება თუ არა ჭიშკრის ქალებსაც ვკეტავთ ეს რაღაცა რომ მოხდა ხო ესა რო ჩაიფაროს უარეს იქ მოხდება კიდე მე მარტო ცხოვრობ და ძალიან მეშინია ნამდვილად რაღაც ხმაურს რო გავიგონებ ძალიან შეშინებული ვარ აი ესე მგონია ვიღაცა მოდის შემთანაც ალბათ ან კარებზე გადმოხდება ან რაღაცა რა ვიცი ამდენიმე დღის წინ ზეღდულეთელებმა პოლიციის შენობასთან საქმის კვალიფიკაციის შეცვლის მოთხოვნით აქცია გამართეს ადგილობრივებმა პოლიციის შენობაში შეცვლა სცადეს რაც სამართალდამცველებთან დაპირისპირებაში გადაიზარდა რომ მივარდა გეკითხებით როდის იქნება დღეს ახვალა დღეს ახვალა ვითომ მასაც გვიგდებენ და სამასხაროები თვითონო ზიანიკა ზეღდულეთის პოლიციაში კომენტარს არ აკეთებენ შინაგან საქმეთა სამინისტროში კი ამბობენ რომ განმარტებები საქმეზე ექსპერტიზის დასრულების შემდეგ აკეთდება პოლიციასთან ერთად ექსპერტიზის დასკვნას ელოდებიან ზეღდულეთის მაცხოვრებლებით, თუმცა ობიექტური შედეგების იმედი არ აქვთ, რადგან ამბობენ, რომ გორის ექსპერტიზის ბიუროს თანამშრომლებს გარდაცვლილისთვის სრულყოფილი ანალიზი არ ჩაუტარებიათ. ცოტა ღიან გაასვენეთ ექსპერტი მოდის და მაშინ იღებენ ჩხიბიდან იმას. იმას როგორ უნდა გამოიგონ გორის ექსპერტიზის ბიუროში შემთხვევის ადგილიდან აღებულ ნიმუშებს უკვე თვეზე მეტია სწავლობენ, თუმცა არც პირველადი შემოწმების დასკვნა და არც საბოლოო შედეგი ჯერჯერობით ცნობილი არ არის. ექსპერტთან მინდა გასაუბრება, ვის როგორ შეიძლება დაუკავშირდეს და რა უნდა ვქნა. ანუ შეგვიძლია ვთქვათ, რომ კომენტარს არ აკეთებენ, მოკლედ. 7 აპრილს თინათინ ჭკადუას გარდაცვალებიდან 40 დღე გადის. ექსპერტიზის პასუხი სავარაუდოდ დღეს ორშაბათს ემთხვევა. თუ თანასოფლელის გარდაცვალების მიზეზებს ამ დრომდე ვერ გაარკვევენ, ზეღდულეთში აქციები იმუქრებიან. ამ უთხრით და რასაზე გავიყვანთ და აიქ დავდებთ